მიხეილ სააკაშვილი დღეიდან კონსილიუმის წევრებთან თანამშრომლობას წყვეტს, მისი განცხადებით აღარ მიიღებს შიმშილობის შემამსუბუქებელ მკურნალობას და აღარ ჩააბარებს ანალიზებს. ამის შესახებ სააკაშვილის წერილი დღეს მისმა ადვოკატმა პენიტენციური დაწესებულებიდან გამოიტანა. მიხეილ სააკაშვილი მოქალაქეებს არჩევნებზე მისვლისა და მეორე ტურში მაქსიმალური აქტიურობისკენ მოუწოდებს. დღესვე რუსთავის მე-12 დაწესებულებაში ყოფილი პრეზიდენტი ფოთისა და ხობის მიტროპოლიტმა მეუფე გრიგოლ მოინახულა მისი თქმით სააკაშვილს წმინდა წერილი გადასცა. მეუფე გრიგოლის განმარტებით სააკაშვილის უსტად გამოიყურება, თუმცა მხნეობას არ კარგავს. დღესვე ექს-პრეზიდენტს უკრაინის რადას დეპუტატი იულია კლიმენკო შეხვდა. იგი საქართველოს ხელისუფლებას სთხოვს მიხეილ სააკაშვილის შესაბამისი აღჭურვილობის მქონე კლინიკაში გადაიყვანონ. კლიმენკომ ეს მიხეილ სააკაშვილთან შესვლამდე განაცხადა. მისივე თქმით დეპუტატები ითხოვენ, რომ მიხეილ სააკაშვილი უკრაინას გადაეცეს. ყოველგვარი ანალიზების გარეშე ვიზუალურად უკვე ეტყობოდა მიხეილ სააკაშვილს, რომ იყო მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა დამძიმებული, ამიტომ დაუნიშნეს მედიკამენტოზური მკურნალობა, რაც მიხეილ სააკაშვილმა მიიღო. ეს სამლები შესაბამისად დღეს უკვე მოხდებოდა ამ ანალიზების ჩაბარება და დავალუდოთ პასუხებს, რა მდგომარეობაში იქნება მისი ჯანმრთელობის სასიცოცხლო მაჩვენებელი ნიშნები. ბუნებრივია, რომ ამდენი დღის შიმშილობის შემდგომ, რა თქმა უნდა, სუსტად გრძნობს თავს, რაც მე შევატყე, თუმცა რაღაც მხნეთ ხნეობას არ გარკვეულ. ეტყობა სახის ფერზეც, ეტყობა უძრაობა ცოტა შენელებული აქ. რო ვიცით ახლა როგორი ის არის ეგ ტყვიასავით. კანონის წინაშე ყველა თანასწორია და უნდა იყოს კიდევაც თანასწორი. მაგრამ ის, რომ ჩვეულებრივი პატიმარია, ჩვეულებრივი პატიმრების მიმართ საერთაშორისო ყურადღება არ არის მოპყრობილი. ესე იგი, არა ჩვეულებრივი პატიმარია. ჩემს ქვეყანაში მე ოპოზიციის წარმომადგენელი ვარ, მაგრამ მადლობა ღმერთს მეციხეში არ ვზივარ. გვინდა, რომ საქართველო დარჩეს დემოკრატიულ ქვეყნად, სადაც ხელისუფლებასაც და ოპოზიციასაც აქვთ უფლება ილაპარაკონ, მივიდნენ არჩევნებზე, გამოხატონ პოზიცია. რამდენადაც მიხეილ სააკაშვილი უკრაინის მოქალაქეა, უპირველესად გვინდა დავრწმუნდეთ, რომ უკრაინის მოქალაქე ნორმალურ მდგომარეობასა და პირობებშია. ვითხოვთ, რომ ის უკრაინას გადაეცეს. აქ კი მოведით იმისთვის, რომ პირადად ვნახოთ მიხეილის მდგომარეობა. საქართველოს ხელისუფლებას გადაიყვანოს ის ისეთ კლინიკაში, სადაც ყველანაირი აღჭურვილობაა.